მოგესალმებით, ფუჯეტროჯის ადმინისტრატორ და ეხლა მე თქვენ გასწავლეთ საიტზე დიზაინის დაყენებას. ეს თხოვნა იყო CSS დიზაინის დაყენებას. შევიდეთ საიტის სამართა პანელში, შემდეგ File Manager და აქ გავაკეთოთ ახალი ფოლდერი და დავაწერთ image. შემდეგ შევიდეთ აქ, დავამატოთ ყველა და ერთი გამოვაკლოთ. შემდეგ აქ რომელსაც მე ვიდეოს მომყოლებ იმ დიზაინს გადმოვწერთ და შევალთ მასში image და ავტირთავთ აქ ყველას. თანმიმდევრობით არ არის აუცილებელი ავტირთოთ. შემდეგ ისევ დავამატოთ. გაცრავთ. ისევ ერთი დამოვდოთ. ავტირთოთ. გავატოვოთ ისევ ერთი. ავტირთოთ შემდეგ ეს. ესამე. ავტირთოთ აი ესეც და ერთიც დაგვრჩება. შემდეგ გადავიდეთ ისე File Manager და აქ გავაკეთეთ CSS. დავაწერთ და აქ ავტირთოთ რაც არის CSS-ში ერთი ფოლდერი. შემდეგ გადავიდეთ main customize design site page. გავხსნათ დიზაინი. იქნება site page. დავკოპიროთ. ეხლა მე თქვენ განახებთ რომ არ აყენიათ დიზაინ საიტზე როგორც ხედავთ. დავასეივოთ შემდეგ ისევ customize design და style sheet CSS. ეხლა ავტირთოთ აი ეს. მოდი ჯობია მე ტავში რაც ავტირთო უკვე. ჩავსვათ აი ეს. შემდეგ ისევ customize design ეს დავაკოპიროთ ამის სახელი და დავაწერთ Ctrl+F და ჩავსვათ და ვნახოთ აი ეგ. დავაკოპიროთ ეს. კომენტარების ვიჯი არის ეს. ჩავსვათ. წავშალოთ ისევ და დავგვჭა აი ეს. არა ოპერატიულ კომენტს ვქნათ. დავამახსოვროთ. Ctrl+F და ჩავწეროთ. აგერ არის, ნახეთ. დავკოპიროთ აი ეს, გამოგეცნოს ფორმა. წავშალოთ ესეც. თქვენ თუ გიდათ არ არის, არ წაშალოთ. ახლა ეს შევიდეთ site news page of entries and entry search. აი. დავკოპიროთ.
ჩამახსოვროთ. გადავიდეთ ამ მეორეზე. ჩავსვათ ეს. და ოპერაციულ ფენტრის დავაკოპიროთ და ჩავსვათ ოპერაციულ ფენტრში. ჩაისვა და ავსებოთ და შევამოწმოთ შედეგი. აი როგორც ხედავთ, დიზაინი დაყენდა ჩვეულებრივად. ეხლა არ გაგიხსნით თქვენ რა თქმა უნდა კარგად. აი გახსნის პატარა ხანში, აი როგორც ხედავთ, დიზაინი დაყენდა, არის ძალიან ლამაზი. და თქვენ შეგიძლიათ გასწორებ ამ დიზაინის side page-ში შევიდეთ. ვეცროთ. ხომ არ ხსნის ახლა და თქვენ ჩვეულებრივად გაასწორებთ side page-დან. ამით ეს ვიდეო გორს